ანა, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩემი გადაცემის სტუმარი. გამარჯობა. მადლობა თქვენ პირიქით ამ დროისთვის. ანა, მე ვიცნობ პირადად ბევრ ადამიანს, ვისაც ძალიან დაწყდა გული, რომ მაისში არ იყრეთ კენჭს თაწმიდის მაჟორიტარ დეპუტატად. რატომ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება? სხვათა შორის ძალიან ბევრი ვიფიქრე. შუაში ვიყავი გაყოფილი, უამრავ ხალხს ველაპარაკე, თანამოაზრეებს, მთაწმინდელებს. ბოლოს გადავწყვიტე, რომ უფრო მნიშვნელოვანი იყო, რომ დავრჩენილიყავი იქ, სადაც ვარ დღეს. ეს რო ალბათ სხვა მომენტი ყოფილიყო თვითონ საბჭოში, სასამართლოსთვის. ხო, ერთ რუტინული სემესტრი. მაშინ შეიძლება მე თქვა, რომ მოდი ახლა ამას ვცდი და სამართლიანობის დადგენის, ან კიდევ ეს სასამართლოს რეფორმის საკითხებს მოდი პარლამენტიდან გავიტან, ამისთვის პარლამენტში წავალ. მაგრამ უფრო ისეთ მომენტში მოვხდით ჩვენ ახლა თვითონ იუსტიციის საბჭოში. და აქ იგულისხმება უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების შერჩევა. ფაქტობრივად, აი, ჩემნაირი ადამიანისთვის ამაზე მეტად ისტორიული მომენტი ერთი იყო მანამდე, როდესაც გირგვლიანის თემაში მონაწილეობდი და მეორე რომ ახლა აღმოჩნდა, რომ ესე გამოვიდა. ხო, და ამიტომ გადავწყვიტე, რომ ეს სამ საქმეს მივიყვან ბოლომდე, მაქსიმალურად ვეცდები, რომ ისე მივიდეს, როგორც მე მგონია, რომ უნდა მივიდეს და როგორც უნდა ხალხს და პოლიტიკა მოიცდის. ანა, მოსამართლეების უვადოდ არჩევასთან დაკავშირებით საზოგადოების მხრიდან დიდი კრიტიკაა. როგორ წარმოგიდგენიათ ამ პროცესის დასასრული? მართალი გითხრა, ამ პროცესის დასასრული მე წარმომიდგენია პოლიტიკურად. ხა, გუშინაც უსმენდი ინგა გრიგოლია იყო ვანოს შოუში, ამასთანავე გამოქვეყნდა ეს სია, რომელ წლამდე იქნებიან მოსამართლეები სასამართლო სისტემაში, ეს მოსამართლეები და მაშინ რა გამოდის, რომ მართლა ჩვენ შვილიშვილებს უნდა შეხვდეთ. ლევან მურუსიძე და მიხეილ ჩინჩალაძე და არა მგონია, რომ ვინმეს ეხალი თვითთავად ჩინჩალაძე მურუსიძის გარდა და მათი ოჯახების გარდა ვინმეს ეხალისებოდეს ეს პერსპექტივა. ამის პოლიტიკური გამოსავალი არის ისეთი, რომ მოვა ხელისუფლება, რომელიც იტყვის, რომ მე გადავარჩევ უადოდ დანიშნულ მოსამართლეებს, ეს არის ძალიან მიღებული საერთაშორისო პრაქტიკა, გადარჩევა. იმ ხალხიდან, ვინც უკვე უადოდ არის დანიშნული, ნაწილს დატოვებს და ნაწილს ნამდვილად გაუშვებს სახში. გასაგებია. ანა, ძალიან ნიჭიერი, წარმატებული ადამიანი ხართ. როგორ ფიქრობთ, საიდან მოდის ეს ყველაფერი? აი, თქვენი ბავშვობის შესახებ რომ მოგვიყვეთ. დიდი მადლობა პირველ რიგში. ჩემი ბავშვობა იყოფა ალბათ ორ ძირითად ნაწილად. ერთი არის მრავალფეროვანი, ბედნიერი, ეს არის საბჭოთა კავშირის ბოლო წლები. საკმაოდ რთული წლები. ხო, რთული წლები, მაგრამ 90-იან წლებამდე, ანუ დიდი ეზოები, სიმწვანე, შაბათობები, საჭმელი გვაქვს, ლიმონათი გვაქვს, ბორჯომი გვაქვს, აი რა ვიცი, მაგრამ მე სხვა შორის ამაზე ციკლს წერ ხა და ერქმევა უბრალო ცხოვრება. იმიტომ რომ ეს მესამე წიგნია, ხო? ხო, ეს იქნება მესამე წიგნი კი და ეს უფრო ჩემი შინაგანი სამყაროს ამსახველი. ეს იყო პირველი ეტაპი, ალბათ ყველა საბჭოთა, ჩემი თაობის ადამიანის ბავშვობა იყო ესეთი. მე უცებ წარმოდიეთ, რომ კინოკადრი ჩერდება, მრავალფერადი ფილმი ჩერდება და უცებ ხდება შავ-თეთრი და იწყება 90-იანები. აი დიდი უბედურება, რომლიდანაც რო გადავრჩი, ალბათ ძალიან კარგია, მაგრამ თან ისეთი უნარჩვევები წამოვიღე, როგორც ჩემი თაობის ხალხმა ალბათ, რომ რა ვიცი, უდაბნოში რო ჩამაგდო დღესაც რა. კი, ალბათ მოკლედ აი ამ ეპოქის, ორივე ეპოქის შედეგი აღმოჩნდება. ყველაზე დიდ სირთულედ რა გახსენდებათ აი იმ წლებში? აი რა იყო ოცნება, რომელიც გინდოდათ განგეხორციელებინათ, რასაც მაშინ აღიქონდეთ მიუღწევალ ოცნებად? იცი რას ვფიქრობ? ალბათ მე რომ დავბადებულიყავი აი შიმშილში და სიღარიბეში, რაღაცა შეგუებული ვიქნებოდა, რომ სხვა სამყარო არ არსებობს. და არა და ნანახი მქონდა ორივე. ხო, აი სიმშვიდე, სიწყნარე, ეს არის საბჭოთა ეპოქის ბოლო კუდის მოქნევა. რაღაცა მეგობრები, მამას მეგობრები, დედას მეგობრები, უდრტვინველი, უბრალო ცხოვრება. და უცებ ეს ყველაფერი იცვლება და რჩება რა, ბეტონი, სიღარიბე, საბურავების დაწვა და მართლა საჭმელიც არ მქონდა სახლში. ბევრი წელი ყოველ კვირა ალბათ ეხა ძალიან თანაუგზნობ, მე თვითონ მშობელი ვარ, ძალიან თანაუგზნობ ჩემს მშობლებს, რომ რა შვებოდნენ ესენი, რომ ფიქრობდნენ, რომ აი ჩვენ ბავშვს რას ვაჭმევ მეორე დღეს.
ეს იყო მე მოგვიანებით ამერიკაში რომ მოვხდი 97 წელს სკოლიდან მე მახსოვს რომ ჩავედი ჩემმა იქაურმა მასპინძლებმა დამხვდნენ აეროპორტში და ამიყვანეს მაშინ ჩვენთან რა თქმა უნდა დანკინი არ იყო ხა ბავშვებს რო გონიათ რომ ყოველთვის იყოს დანკინი და ყოველთვის იყო ვენდი არ იყო ეს არაფერი ხო და გააჩერეს ეს ავტობუსი და გაჩერდა დანკინ დონატსთან და პატარა ბავშვია 17 წლის და ჩავედი და როგორ გავქვავდი აი ამდენის რომ დავინახე საჭმელი სხვადასხვანაირი ტკბილეული მარტო ეს გზნობა არასოდეს არ დამავიწყებ. ალბათ ხო ყველაზე ძნელი ეს იყო. რა თქმა უნდა, ყველა ეს არის ამაზე დიდი უბედურება არ არსებობს, სიღარიბე. და ჩემი ტყავით მაქვს ეს ნანახი. ანუ მშობლების როლზე რომ მოგვიყვეთ, ვიცი რომ ზვიად გამსახურდიას ძალიან მოყვარული ოჯახი იყო, თუ შეიძლება ზვიადისტები ესე რომ დავარქვათ. ჯერ მომიყევით მშობლების როლზე მაინც თქვენ ბავშვობაში, ვისთან უფრო მეგობრობდით და ვისი გავლენა უფრო აისახება დღეს თქვენ ცხოვრებაზე? დიახ, ალბათ უფრო ორივესი რა თქმა უნდა, მაგრამ რახან მამა გარდაცვლილი არის, უფრო ხშირად მიწევს ფიქრი მის როლზე. მამა ეს სპეციალურად ესე ვამბობ ხოლმე, ძალიან მიყვარს ამის თქმა, მე თვითონ ზვიადისტის ოჯახში ვარ გაზრდილი, იმიტომ რომ ამათ ეძახოდნენ, რომ ზვიადისტები და სინამდვილეში და ესენი ეძახოდნენ პუჩისტებს, და დიდი უბედურებაა ესეც, ღმერთო ჩემო, კიდევ კაის დამთავრდა ეს ყველაფერი. და აი ეს ზვიადისტის სახლი იყო ესეთი, აქ იყო სულ ხალხი. მე ეს ხალხი სულ დადიოდა იქითაკეთ, ნუ მამა ჩემი იყო ძალიან სერიოზული მხარდამჭერი ზვიადის. ანუ შეკრებები შტაბივით იყო ეს ჩვენი ბინა, ხალხი მოდიოდა, ხალხი მიდიოდა. აი ყველა ვინც დღეს არის ზვიადისტები ხონთ, ბევრი გარდაცვლილია უფროსი თაობის და ახალი თაობის, სავარაუდოდ ყველა მათგანი ჩემს სახლში ნამყოფია. ეს იყო სულ საინფორმაციო ყურება და ანუ ჩემი ცხოვრება ესე აღმოჩნდა რომ ბავშვობიდან იყო პოლიტიკური. მახსოვს ეს ყველა რადიო გადაცემა მაშინდელი ედუარდ შევარდნაძის გამოსვლები უკვე ზვიადი არ არის. მახსოვს ტელევიზიის აღება როგორ დაიგეგმა ამის მომსწრება. წარმოიდგინეთ ხა პატარა ბავშვი დარბის იქით-აქეთ და ის სულ რაღაც ამბავია და ეს მაქვს ამ გარემო მიმოქმედა შემდეგ უკვე თქვენ მომავალ გადაწყვეტილებებზე ალბათ რაღაც მხრივ რა გარემოში ცისდებოდით, ხო? კი, ალბათ პირველ რიგში ისეთი პროფესია რო ავირჩი პოლიტიკასთან ახლოს, მაინც იურისპრუდენცია სამართალი, ალბათ ეს. და ზოგადად, მეცი მე ვფიქრობ, საჯარო ცხოვრება რომ მაინტერესებს, აი რა ხდება ქალაქში, როგორი ტრანსპორტი უნდა გქონდეს თუ არა სკვერები, რამდენი უნდა იყოს ხელფასი და შრომითი საათები. აი საჯარო საკითხები მაინტერესებს. შეიძლება იმიტომ გურული ვარ და გენეტიკურად მე მგონი გურულებს რა ვიცი. აკვაში უდებენ ამას, რომ უნდა გადარდებდეს ეზოსიკით რა ხდება, არაფერს ხუმრობ. უფრო სავარაუდოდ, იმიტომ რომ ეხა პატარა ბავშვები რაღაცით უნდა ეზოშიც დავდიოდით რა თქმა უნდა, მაგრამ სახში რო სულ ეს გესმის ნატონიანი, BBC-ს იჭერდა ტელეფონით, მამა ჩემი იქ ვიღაცა ჟურნალისტები მაშინ და ეს განხეთქილებების საუბარი გადატრიალებაზე, ხო ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ჩემში დაირეკა. ანა, სანამ თქვენ უკვე არჩეულ პროფესიამდე მივალთ, მინდა სკოლის პერიოდიც გაიხსენოთ. აი რა თვისებებით გამოირჩეოდეთ ბავშვობაში, როცა სკოლის მოსწავლე იყავით? ამას წინათ გქონდა ჩვენ კლასის შეკრება. ძლივს ვიცანით ერთმანეთი რა თქმა უნდა. ხო და აღმოჩნდა ესეთი რაღაცა, რომ მე ყველა ბიჭს უწევდი ხელს. ძლიერი იყო. ხო. ეს ეპიზოდი მე საერთოდ არ მახსოვდა. ხო და დასმენ ახლა და ამბობდა რომ ჩვენ ამას მოვყვებითო, რომ შენ მე 6 კლასში ყველას ხელს უგვიწევდიო. ხო, მაგრამ სინამდვილეში მე ვიყავი ესეთი ძალიან ხო იცით აი ორდროშობანაში ყოველთვის რო არჩევანია. ყველა თამაშს ვიგებდი და ხა თავს არ ვიგებ, მაგრამ ესეთი ბავშვი ვიყავ, ეზინობანას ვიგებდი, ამას ვიგებდი, მე თვითონ ვაკომპლექტები ამ არჩევან არადანს თამაშობდით და ძალიან კარგად ვსწავლობდი სკოლაში. ასე რომ, რა ვიცი, ესე მე ამირჩიეს, არ მოვესწარი არც პიონერებს, ოქტომბრელებს მოვესწარი. ალბათ ვიქნებოდი ესე წამყვანი ბელადი ამ პიონერების. ანა, როდის გადაწყვეტეთ, რომ გინდოდათ იურიდიულ ფაკულტეტზე ჩაბარება? თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში სწავლობდით, ხო? დიახ. ეს გადავწყვიტე სხვათა შორის ძალიან ახლოს თვითონ გამოცდებთან. ისე აღმოჩნდა რომ მე ჩავაბარე კონკურსი და საიდუმლო არის სხვა არჩევანი რა იყო, რადგან ფიქრობთ? სარეჟისორო.
მართლა ამდენად განსხვავებული. კი, და წიგნებს ვკითხულობდი სარეჟისოროს ხათრით. მახსოვს რომ ჩემები დედაჩემი მეუბნებოდა რომ აი რეჟისორი თუ გინდა გამოხვიდე ყველაფერი წაკითხული უნდა გქონდეს. არ ვიცი ეთყობა ეს ხრიკი იყო რაღაც და ხო და წიგნებს აი მხატვრულ ლიტერატურას ვკითხულობდი ამით რომ ეთყობა ეს საჭიროა. თან დიდი ბიბლიოთეკა გქონდა, ეხლა ძალიან გული მწყდება რომ გადის ეს თანამედროვე ცხოვრებიდან ხო ფიზიკურად წიგნი. და ძალიან გული მწყდება, იმიტომ რომ მე მგონი ერთ-ერთი წიგნიერების მთავარი ხელშემწყობი ბავშვებში არის, როცა გარშემო ბევრი წიგნებია, ხელს კიდებს ბავშვი ბოლო-ბოლო, ხო, რომ დაბოდიალობს სახლში. ჩვენ მქონდა დიდი ბიბლიოთეკა, მაშინ გამოწერით იყო ეს ყველაფერი მოგეხსენებათ და იურიდიულზე ჩავაბარე, იმიტომ რომ ამერიკაში რომ მოვხვდი როგორც სკოლის მოსწავლე ბოლო კლასიდან და იქ იყო მთელი ასპექტი, როდესაც დაგვატარებდნენ სახელმწიფო დაწესებულებებში. ადგილობრივ საკრებულოში, ქალაქის საბჭოში, სენატში, კონგრესში, ყველგანა ვარ დამყოფი. რამაც დიდი გავლენა იქონია. კი, ეს რაღაცა ძალიან მაგარ რაღაცად მომეჩვენა და სავარაუდოდ უფრო აქედან. ანა, შემდეგ დატოვეთ საქართველო და ჰააგის სასამართლოში სტაჟორად დაიწყეთ მუშაობა. ეს იყო თქვენი პირველი გამოცდილება საზღვრებს გარეთ მუშაობის. რა შეგძინათ ამ გამოცდილებამ და როგორ გახსენდებათ ეს პერიოდი? კი, ეს იყო არაჩვეულებრივი ხანა. ესეც სტიპენდიით იყო მაშინ და ვამბობ რომ მოკლედ ეს მთელი ცხოვრება სტიპენდიებს დავდებ და მე მოდიოდა ჩემთან ეს სტიპენდიები. ჰოლანდიის სრული დაფინანსებით. ხო, სრული დაფინანსებით. წავედი ჰოლანდიის სახელმწიფოს დაფინანსებით იყო ეს მაშინ. ძალიან კარგ უნივერსიტეტში და სტაჟირება რომ დავიწყე სასამართლოში, მაშინ მოხდა საინტერესო რამ იყო, რომ მაშინ მოხდა ვარდების რევოლუცია. წარმოიდგინეთ ვარდების რევოლუციამდე აქ ახალგაზრდებისთვის არ იყო არავითარი შესაძლებლობები. უპატრონო ახალგაზრდისთვის, რომელიც მე ვიყავი. ანუ ბიძა თუ არ ყავდა მამიდან, რაღაცა ბაბუან, სადღაც მოგაწყობდა, ძალიან ძნელი იყო. ყველაფერი, კარიერა სამსახურის შოვნა, განსაკუთრებით სახელმწიფო სტრუქტურაში. და მაშინ მოხდა ვარდების რევოლუცია და ეს იყო ჩემთვის მაშინ სტუდენტი ვარ, აი ახალი შესაძლებლობების ხანა. და დაუბრუნდი საქართველოში. დავამთავრე და ლეიდენის უნივერსიტეტში სწავლობდით, იქაც სრული დაფინანსებით. კი, ესეც სრული სტიპენდიით. კი, ჰოლანდიელი გადასახადის გადამხდელების დამსახურებით. ანა, როდესაც მოხდა ვარდების რევოლუცია, მაშინ თუ უჭერდეთ მხარს მიხეილ სააკაშვილს? კი, არაერთხელ მაქვს ნათქვამი იყო. გეუბნებით, მაშინ იმდენად არავითარი შანსი ახალგაზრდებს ახალი თაობის ხალხს არ ქონდა, თუ არ ქონდა რაღაცა ტიპის მხარდაჭერა. და ჩემთვის მიხეილ სააკაშვილს სხვათა შორის მაგ დროს უკვე ვიცნობდი. ძალიან საინტერესო ამბავია, როდესაც ჩვენ ვიყავით და დღევანდელი პოლიტიკოსებისთვის სასწავლებელი, რომლებიც საერთოდ არსად არ დადიან, არც რეგიონებში, არც ხალხში არსად არ დადიან. როდესაც ერთ-ერთ შეჯიბრში მივდიოდით ჩვენ გუნდი სტუდენტების თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტიდან ვაშინგტონში. ეს რომელი წელი იყო? ეს არის 2001. დაგვემგზავრა იმავე თვითმფრინავში მგზავრობდა იუსტიციის მინისტრი მიხეილ სააკაშვილი. რა გააკეთა? მოვიდა ჩვენთან, გაიგო რომ ჩვენ რაღაცა სამართალზე ვსაუბრობდით. მოვიდა ჩვენთან, დაგველაპარაკა. თან მაშინ აეროპორტში ვისხედით და განასხვავა ალბათ ნიჭიერი ადამიანები. ხო, მაგრამ თან წარმოიდგინეთ ახლა სტუდენტისთვის, ვისაც არ ელაპარაკება მაშინდელი პოლიტიკოსები, ხო იცით, არაფრად არ გვაგდებდნენ და უცებ ეს ახალგაზრდა მინისტრი მოდის ხო, პერსპექტივ გვაღიარებს რაღაცათ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან გაგვიხარდა და მე ამ შეჯიბრზე მოვიდა ვაშინგტონში. და ჩემი ხა მაშინ გუნდელ გოგოებს რო კითხოთ, ეს ჩვენთვის ძალიან ბევრ ამას ნიშნავდა. იქ გამოვასხადეთ, რომ აი ჩვენ იუსტიციის მინისტრი მოვიდა საგულშემატკივროდ კი. ხო და ანუ ჩემთვის მაშინ ეს ეპოქა არც იმის მომხრე არ ვიყავი სხვათა შორის, რაც გააკეთეს, რომ გადაარქვეს ვარდების მოედანი, ხო? არ შეიძლება. ძალიან მკაცრი პოზიცია მაქვს მე, ეს უფრო ჩემი მეცნიერული მხრიდან, რომ არ შეიძლება ისტორიის ესე ყოველ 5 და 10 წელიწადში ერთხელ გადაყო. არა, უნდა იყავი ამ ეპოქაში, უნდა მიიღო ეს, რომ შენ იყავი ამ ეპოქაში. ანა, 2004 წელს აგირჩიეს საიას თავმჯდომარედ. ალბათ საკმაოდ რთული გზა იყო, რომელიც გაიარეთ, რომ მიგეღწიათ ამ მიზნისთვის. რა გახსენებათ ყველაზე მძიმე გამოწვევად ამ გზაზე? სხვათა შორის ვამბობ ხოლმე, რომ ეს ჰერაკლიტეს გამოთქმა როა, რომ ერთი და იგივე მდინარეში ორჯერ ვერ შეხვალ.
და სულ ამერც და იგივე მდინარეში ვხვდები. არის ტყუილი ეს გამოთქმა. მაშინაც ამ მდინარეში მოვხვდი, მდინადი ალიაკოჩი და ეხაც ამ მდინარეში მოვხვდი და მაშინ იყო ანუ დასაწყისი პერიოდი აი ამ მართლობის და მაგალითად რა მოხდა, საიას თავმჯდომარე ვიყავი და თითქმის ყველა ძლიერი კადრი საიადან წაიყვანეს. აი რატო არის ძალიან მნიშვნელოვანი და რაღაცეებით სასწავლებელი იმ ხელისუფლებიდან დაძდევდნენ ძლიერ ვინც მიაჩნდათ ნიჭიერ კადრს. ხო, ეს არის ძალიან საერთოდ არ აქვს მნიშვნელობა ვინ ერქმევა ამ ხელისუფლებას, მნიშვნელოვანია რომ ისწავლო რას აკეთებდნენ კარგად. დაძდევდნენ და რა მოხდა? მოვიდნენ ჩვენთან მაშინ საიაში და 3, 4, 5 ადამიანი ახალგაზრდა, ვინც ყველაზე მაგარი იყო, მოკიდეს ხელი და წაიყვანეს ზოგი პროკურატურაში და ზოგი უთო კახიძე მაგალითად. ჩემი აყვანილია სამსახურში უთარ კახიძე დღევანდელი პარლამენტარი და წაიყვანეს პროკურატურაში. და ესე არის. თუ ქონიათ შემოთავაზება? მაშინ არა, იმიტომ რომ თავმჯდომარე ხომ მე ვერსად ვერ წავიდოდი პირველ რიგში. მე უკვე დაიწყო ესეთი ბრძოლის ეპოქა და უკვე პრინციპული პოზიცია მქონდა და მე უკვე ვეღარსად ვეღარ წავედი. რატო გახდით ასეთი მწვავე კრიტიკოსი ამ მთავრობის? აი რამ განაპირობა ეს და რა იყო გადამწყვეტი, რამაც ესე წარმოდგენა შეგაცვლევინათ მათზე? ალბათ უფრო ის მძიმე დარღვევების მძიმე ხასიათი და თან მე როგორც საიას თავმჯდომარეს მიწევდა ამ ხალხთან დაზარალებულ ხალხთან პირდაპირ შეხება. ხო. სხვა გზა სავარაუდოდ არც მქონდა. იმიტომ რომ ერთია რომ თქვა ტელევიზორში ისმენ რომ მაშინ მოიგონეს ესეთი არაადამიანური ტერმინი ლიკვიდაცია. და ამბობდნენ რომ ლიკვიდაცია მოვახდინეთ ვიღაც კრიმინალის ეს იყო ძალიან მიღებული ტერმინი. მაგრამ მე ამ ლიკვიდაციის ობიექტის ოჯახს რო შეხედავ და დაელაპარაკები, ხა ლიკვიდაცია აღარ გამოდის. სუფთა ადამიანური ურთიერთობა ყალიბდება. და აქედან გამოვიდა რომ აი ეს მძიმე მხარე ქონდა ამ მართლობას და ნუ მე აღმოჩნდი ამის ერთ-ერთი მთავარი ესეთი ხელშესახები მოწმე. სანდრო გირგულიანი ახსენეთ და თქვენ ძალიან აქტიურად ადანაშაულებდით მთავრობის წევრებს. ამდენი წელი გავიდა. როგორ თვლით დაისაჯნენ მისი მკვლელები? იცი რაშია საქმე? ეგ არის ძალიან ესეთი სერიოზული და მგრძნობიარე საკითხი. ყველას. ხო, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ესეთ სიტუაციებში ვერასოდეს სამართლიანობა ვერ აღდგება. ანუ ვერასოდეს საბოლოო ჯამში ეს არის რაღაცა იდეალური მიზანი. საბოლოო ჯამში ბოლომდე მიზანს ვერ მიაღწევ, ალბათ, ყველა სიტუაციაში, ხო, იმიტომ რომ ადამიანი მაინც გარდაცვლილია. ასეთ სიტუაციაში 25 წელით რომ მიუსაჯო ვიღაცას ეს არასოდეს ერთ თანაბარი არ იქნება, თანაბარი მნიშვნელობის, ხო? თუმცა სანდრო გირგულიანის შემთხვევაში პრობლემა იყო და მე ვფიქრობ ეს პირველ რიგში იყო სააკაშვილის ხელისუფლების დიდი შეცდომა. იმიტომ რომ მან ხო იყო ორი საფეხური, აღმასრულებლები და დამკვეთები. ჩვენ ვიცხოვდით რომ ესენი დააკავეს აღმასრულებლები, 5-6 წელი მიუსაჯეს და მაგრამ არ ჩანდა დამკვეთები. დამკვეთები კი, მაშინაც ვამბობდი და ეხლაც ესე ვფიქრობ რომ მოეხერხებინა იმ ხელისუფლებას და მოეცილებინა ეს დამკვეთები, ჩვენი ისტორია იქნებოდა სხვანაირი. რაღაცნაირად ჩაება ამ ხალხს, იცავდა ბოლომდე, ახლა აი ასანოძე იყო მაშინ ეს ჯგუფი და იცავდა ბოლომდე და მე ისტორიაში ახლა დღეს რაღაცა იგივდება ეს ამბავი. მაგრამ ანა ეს იყო ძალიან მტკივნეული თემები, რომელსაც შეიძლება ითქვას გადაყვა ის მთავრობა. დღესდღეობით ხდება თუ არა ასეთი რაღაცეები და ვარ თუ არა მეტად დაცული ესეთი უსამართლობისგან? დღეს მეც მაქვს ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი, ძალიან ბევრი. სარალიძის საქმე მაგალითად ძალიან ცუდია და არ მარტივია ძალიან როცა ამბობ რომ ეს იმ საქმეს გავს ან არ გავს. არა, ეს ერთი საქმე არ არის საჭირო. გაიგივება სულაც არ არის. ხო, არ არის, მაგრამ ეს არის ძალიან პრობლემური საქმე, რასთან დაკავშირებითაც არის გამოუძიებლობასთან ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი და თან კითხვის ნიშანი უკვე აღარ პასუხებით ვიცით. იმ კომისიამ დადო კარგი პასუხები. ნუ ეხა ხელისუფლებას ჰქონდა ფაქტობრივად სირაქლემის პოზიცია მასთან დაკავშირებით. არაფერი არ ვიცი, რა ხდება, მე რა შუაში ვარ. ეხა რა არის ეს, ხო? ჩვენი მხელა გამოცდილება გვაქვს. შეგვიძლია ესე ლაზერულად დავხედოთ საქმეებს და ვთქვათ, რომ აქ რაღაცა პრობლემაა. თუნდაც ეხა ეს თვითნებობის საკითხები არის ძალიან ბევრი, რაღაცა ფარცხალაძის ფენომენი.
არ მოგწონს ვიღაცა, მიუვარდით სემე, ანუ ალბათ ამას ქვია თვითნებობა. დიახ. რომელიც გამყარებულია, აი ხლა დღეს ფიქრობდი მოჭიდავეს და თუ ნაშვილზე, ხო? რა პირობებს უქმნიან ადამიანს? ყველა მხრიდან წასვლა უნდა, წასვლის საშუალებას არ აძლევენ, ყველა მხრიდან ავიწროვებენ. და ეს არის თვითნებობის მსხვერპლი, ჩვეულებრივად. ვიღაცის ვის უკანაც სავარაუდოდ დგას ხელისუფლება. ხა საბოლოო ჯამში გაკვეთილი, რომელიც აქედან ჩვენ ვიცით, არის შემდეგი. ეს ამბები არ თავდება კარგად. იმ გაგებით, რომ ადამიანები მარტივად აკეთებენ დასკვნებს. და ბოლო რაღაცა სანქციებს გამოსცემენ ხელისუფლების მიმართ. ანა მინდა დაუბრუნდე, როდესაც თქვენ მიიღეთ დოქტორის წოდება ამერიკაში და თანაც ძალიან პრესტიჟულ უნივერსიტეტში. ამის შემდეგ დაიწყო თქვენი აკადემიური კარიერის კიდევ უფრო აღმასვლა, მით უმეტეს საერთაშორისო მასშტაბით. ისეთ უნივერსიტეტებში გაქვთ ლექციები წაკითხული, როგორიც არის ბერკლი, კემბრიჯი, ოქსფორდი, ჯუკი, სორბონი. მაინტერესებს, რა საერთო იპოვეთ როგორც ლექტორმა ამ უნივერსიტეტებში და რა განასხვავებდა მათ? მე ამას უყურებ როგორც ჩემი ცხოვრების ერთ ეტაპს, მაგრამ განგრძობას, ანუ ეს არის, როდესაც მე გადავწყვიტე, ახლა მე გავხდები მეცნიერი. ხო. და ამის მერე, რაც პრინციპში მართლა მოვიარე ყველა ეს ინტელექტუალური სამყარო და ეს იყო ჩემთვის გამოწვევა, რომ შემიძლია თუ არა მე იდეების დონეზე ზუსტად ისე მუშაობა იდეებთან, როგორც შეუძლია კემბრიჯის და ოქსფორდის პროფესორს. და სავარაუდოდ რომ გამოვაქვეყნე, თან ხო იცით აკადემიურ სამყაროში ყველაფერი იზომება, სად გამოვაქვეყნებ შენ ნაშრომებს. ჩვენთან აქ საერთოდ თუნცა ვიცი, ქვის ხანაში ვართ ამ მხრივ სამყაროში. ორი წიგნის გარდა უამრავი აკადემიური ნაშრომია თქვენი შექმნილი. კი. და მაშინ რომ გამოვაქვეყნე ყველაზე თითქმის ყველაზე კარგ ჟურნალებში, მაშინ უკვე მივხვდი რომ ოკეი, მშვენიერია, მე შემიძლია ამ ხალხს ვესაუბრო, ჩემი ენა ამ ხალხისთვისაც გასაგებია ჩემი კოლეგებისთვის. ძალიან ნიჭიერ სტუდენტებთან გიწევდათ შეხება. რა ერთიანებდა აი ამ ნიჭიერ სტუდენტებს? რა იყო ის თვისება, რაც ყველას ჰქონდა ერთნაირი? ხო, ერთი მთავარი თვისება ალბათ არის დროის დაფასება. ეხლა აქაც ვასწავლი და სულ ვეუბნები სტუდენტებს. ნუ ფლანგავთ ამ დროს. იქაური ბავშვები აი როგორ ყოველ წამს, ყოველ აი ჰაიერს, რომელიც აქ მოდის ლექტორის პირიდან, იმასაც იჭერენ. და აკვირდებიან, ერთმანეთს ასწრებენ. აი საოცარი გაგება არსებობს, რომ დრო არის ძალიან მნიშვნელოვანი რესურსი. ისინი იქ არიან რაღაც მომენტში, იხდიან უზარმაზარ ფულს. მაგრამ ალბათ ლექტორიც უნდა აინტერესებდეთ ამისთვის, ხო, რომ ესე თითო სიტყვას იჭერდნენ მისას. კი, რა თქმა უნდა, მაგრამ თვითონ ხო, რა თქმა უნდა, სისტემაც ისეთი. საქართველოში ვართ განებივრებული ესეთი ლექტორებისგან. კი, ჩვენ გვყავს, აი ჩემი კოლეგები რამდენიმე გვყავს, თან იცით რა არის, აი ხა აქ ძალიან საინტერესო რაღაცა არის. ამერიკაში რომ მიხვიდე და სტაჟირება გაიარო სადღაც თავდაცვის სამინისტროში, მაგალითად, შინაგან საქმეთა სამინისტროში, სასამართლოში. ამას ახერხებს, იმიტომ რომ ძალიან დიდი მოსახლეობაა, ძალიან დიდი ტერიტორიაა. ამას ახერხებს ძალიან პატარა ნაწილი მოსახლეობის და სტუდენტების და არის აი თავგადაკლული კონკურენცია ამ პოზიციებში. ხო. თქვათ რომ გახდეთ მოსამართლის თანაშემწე. ხო? საქართველოში სინამდვილეში ჩვენ არ ვაფასებთ, რომ ჩვენ გვაქვს პატარა მოსახლეობა. და შესაძლოა სახელმწიფოა, ხო? გაეროში გვაქვს ჩვენ წარმომადგენლობა, ხო? გვაქვს, ანუ ეს შესაძლებლობები არსებობს და კონკურენცია სხვათა შორის ჩვენთან ბევრად უფრო ნაკლებია ვიდრე ინდოეთში, იგივე პოზიციის, სადაც სამედიცინო განათლება რომ მიიღონ, აქ რატო ჩამოდიან ინდოელი სტუდენტები? აქ რატო ჩამოდიან? იქ იმ სტუდენტს უნდა 10 წელი უნდა ისწავლოს და უდიდესი რესურსი უნდა გადალახოს, რომ იქ ჩააბაროს, ხო? აქ შესაძლებლობები არის, უბრალოდ ბევრად მეტი, რა ვიცი, მუხტი ჭირდება ამ შესაძლებლობების გადალახვას. ანა, როდესაც დაიწყეთ მოღვაწეობა მინისტრის მოადგილის რანგში, ეს იყო თავდაცვის სამინისტრო. დარწმუნებული ვარ, ძალიან განსხვავდებოდა ეს თქვენი აკადემიური მოღვაწეობისგან, კარიერისგან. როგორ მოახერხეთ ეს, რომ ალბათ ძალიან რადიკალური განსხვავება იყო და რა საინტერესო მონაკვეთები იპოვეთ ამ დროს? თქვენთვის საინტერესო. დიახ, აკადემიური სამყარო საბოლოო ჯამში მაინც არის რაღაც ოაზისი. სადღაც ხარ შენთვის არაჩვეულებრივ გარემოში, წიგნებში
მუშაობ იდეებთან, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. მე აქ ხშირად არის ხოლმე დამოკიდებულება დამამცირებელი თეორიის მიმართ. არა, თეორია რა არის? თეორია არის ათასობით ადამიანის მიერ დამუშავებული ცოდნა. შენ რომ უნდა იცხოვრო, იმან უკვე 10,000 კაცი გამოიკითხა და დაწერა. ეს უნდა გაიგონ ჩვენმა სტუდენტებმა. მაგრამ აქ და ჩამოსვლა იყო დაბრუნებად შემთთვის რეალურ ცხოვრებაში. რეალურ გამოწვევებში, იმაში რომ პრობლემა არის ინფრასტრუქტურა, პრობლემა არის წყარი, პრობლემა არის გზა, პრობლემა არის ადამიანებისთვის სახში წასვლა, შაბათ-კვირას ჯარისკაცებზე უყურა, ანუ რეალურ გამოწვევებში და არა სადღაც კოშკში, სადაც შეიძლება გაიგო ეს ყველაფერი ტელევიზორიდან, მე რაღაც ამოხსნები იპოვო წიგნში, მაგრამ ამასთან პირდაპირ შეხება არ გექნება. ეს თეორიას და პრაქტიკას თქვენთვის ძალიან ახლოა ბევრ სფეროში. რა იყო мотиваცია თქვენთვის, რაც მუდმივად გაძლევდათ იმის სურვილს, რომ გემუშავოთ საკუთარ განვითარებაზე? სავარაუდოდ ეს არის ის მუხტი, რომელიც მე მომეცა ბავშვობიდან. ანუ ეს მანქანა რომ დაიქოკა და ნაპერწკალი რომ მიეცა, იმის მერე ასე მოვდივარ. და ეს მუხტი არის როგორი? ნუ მე რო ხელი არ გამენძრია, ვერ გადორჩებოდი ძალიან მარტივად. ანუ რაღაცა ეს იყო მუხტი, რომ მე თვითონ ჩემ მშობლებს ჰქონდათ, ესე იგი ვგიჟდები მამაჩემი, რომელიც იყო ესეთი ძალიან სერიოზული, ქართველი კაცი, პატრიარქი ფიგურა. ჩვენ გვძინდა ძალიან თავისუფლად, ემანსიპირებულად. ანუ აი შეიძლება ითქვას დღევანდელი მამები, მამებმა როგორც შეიძლება გაზარდონ შვილები, ისე რომ იმეცადინე, ისწავლე, ერთხელ მახსოვს მითხრა რომ შენ რო გაიზრდები, მე შენ მანქანას ვერ გიყიდი, შენ თვითონ უნდა იყიდო და ეს მახსოვს როგორც აი ბრძანება, გავიგე. რამდენად ახერხებთ, რომ თქვენც იგივენაირად გაზარდოთ თქვენი შვილი, არაჩვეულებრივი შვილი გყავთ, ანდრო, ახერხებთ თუ არა გაითვალისწინოთ თქვენი მშობლების გამოცდილება, როგორც თქვენ გაგზარდეთ და რამდენად ითვალისწინებთ მათ რჩევებს, როგორც იზრდებოდით თქვენ, იმიტომ რომ დღევანდელ რეალობაში უფრო რთულია ამის გაკეთება, იმიტომ რომ ბავშვები შეჩვეულები არიან სამწუხაროდ, რომ რაც უნდათ, ის აუცილებლად უნდა გქონდეთ. ახერხებთ თუ არა მას თქვენი 12 წლის შვილის? კი, ნამდვილად, დღევანდელ ბავშვებს უფრო რაღაცა ბევრად მეტი რამე აქვს, გამოწვევები ეგეთი არა აქვს, როგორც ჩვენ ქონდა. ნუ თუ ვიგულისხმებთ რაღაც თბილისელ ბავშვებს, როგორ არა აქვს გამოწვევები ხა. იმდენი უბედურება ხდება ბავშვებთან დაკავშირებით, ყოველდღე რო ვკითხულობ, რომ ყოველ შემთხვევაში ჩემ წრეში მადლობა ღმერთს ესეთი გამოწვევები არა აქვს და მაგრამ რა ვიცი, მე ვცდილობ, რომ რაღაცა ეთიკას მიეჩვიოს. თუმცა მაინც ვფიქრობ, რომ გადმოცემა იმდენს ნამდვილად ვერ გააკეთებს, რამდენსაც გააკეთებს მისი რეალური ცხოვრებისეული გამოცდილება. მაგრამ უწესებთ რამე შეზღუდვებს თქვენ შვილს? სხვათა შორის ხშირად, ესეთი და არ მყავს ძალიან მოშვებული არ არის. მაქვს მე ვცდილობ დავიცვა ბალანსი, იმიტომ რომ ისიც ვიცი, რომ ზედმეტად დომინანტი მშობლობა იწვევს ნებელობის შეზღუდვას, ხო, თვითონ ხო უნდა გააღვივოს თავისი ნება. ანუ ვცდილობ რაღაცა ბალანსი დავიცვა, სწავლა, ჯანმრთელობა, რაღაცა თემები მაქვს, რომელიც არის რომ აუცილებელია რომ გაკეთდეს. მაინც დებთ მასში. ასეთი დატვირთული დღის წესრიგის დროს თუ ახერხებთ, რომ იმდენი დრო დაუთმოთ მას, რამდენიც მას სჭირდება, ან თქვენ გაბედნიერებთ? ვცდილობ, სულ ეს არის ბრძოლის საკითხი. ვფიქრობ, რომ ალბათ უკვე ყველაფერი ბრძოლის კი არა, საზღვრების დადგენის საკითხია. მე რომ ჟურნალისტებს, თქვენს კოლეგებს უარი არ უთხრა ხანდახან ტელევიზიებში ვიქნები სულ. ხო. ამიტომ ვცდილობ, რომ მადლობა ღმერთს თან ყველას ესმის. რომ სწორი ბალანსი იყოს დაცული. დაცული. ჩემი ახლობლებს სულ ვეუბნები ხოლმე, რომ მაგალითად რომ მირეკავდნენ ზაფხულში, რომ შეხვედრა გვაქვს რაღაცა შეხვედრა, ვეუბნები ხოლმე, რომ ბავშვთან ერთად ვარ და სხვათა შორის პატივს წემენ. პატივს წემენ. ამიტომ ეს არის მუდმივად მოლაპარაკებების თემა. ანა, 2 წლის მანძილზე თქვენ იყავით პრეზიდენტ მარგველაშვილის საპარლამენტო მდივანი. როგორ აფასებთ მის საპრეზიდენტო მოღვაწეობას და პირადად ბატონ გიორგის როგორც პრეზიდენტს? დიახ, მე ძალიან პატივდადებულად გრძნობ თავს ამ შესაძლებლობისთვის, იმიტომ რომ იშვიათია, რომ შეგიძლია იმუშაო როგორც პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანი. ძალიან დიდი გამოცდილება. ძალიან დიდი გამოცდილება, თან ეს არის ძალიან გამოცდილი პოლიტიკოსი და მოუწია საკმაოდ რთულ პირობებში მუშაობა.
იმის გათვალისწინებით, მისი პოლიტიკური ისტორიის და ბიოგრაფიის გათვალისწინებით, ხო? ერთი გუნდი იყო თავიდან და მე ეს აი თქვენი პოზიციიდან გამომდინარე, თქვენ ყველაზე მეტად იყავით ჩახედული დაპირისპირებებში პრეზიდენტის ადმინისტრაციის და მმართველ გუნდს შორის. აი რა გახსენდებათ ყველაზე მწვავე დაპირისპირებად და ყველაზე ძირეულ მიზეზად რა მიგაჩნიათ ამ დაპირისპირებების? დიახ, აი რაც მინდოდა მე თქვა რომ თავარი გაკვეთილი, აი უდიდესი გაკვეთილი ჩემი ცხოვრებისთვის, ჩემი ყველა სამსახურისთვის, რომელიც მე გამოვიტანე პრეზიდენტ მარგველაშვილის ყურებით და დაკვირვებით არის რომ მას არასოდეს არ ერეოდა პრეზიდენტის თანამდებობა და გიორგი მარგველაშვილი. და ეს ნანახი მაქვს უამრავჯერ, როდესაც თქვათ მიიტანდნენ მასზე თავდასხმას, აი გვინახავს ხო მთელი დღე და ეს ძალიან ძნელი გასაკეთებელია. ეხლა მე ეს ძალიან კარგად ვიცი რომ ჩართავ ტელევიზორს და მთელი დღე აი ესე რომ იმეორებენ მესიჯებს და რო გლანძღავენ. ქართული ოცნების წევრები გამოლაგდებოდნენ და 1 2 3 4 5 ერთი და იგივე სამნელ გლანძღავდნენ. და ასეთ სიტუაციაში მას რა თქმა უნდა შეეძლო როგორც პრეზიდენტს გამოსულიყო და რაღაცა ეთქვა, ხო? მაგრამ ყოველთვის ინარჩუნებდა ამ ბალანსს, რომ მე ესე ვფიქრობ გვერდიდან არის ეს არ გამიხილია მაგაზე. ხო, ინარჩუნებდა ბალანსს, რომ ხა რას გააკეთებს საქმისთვის, როდესაც საქართველოს პრეზიდენტი იზავს ამას. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება გიორგი მარგველაშვილს ძალიან უნდოდეს, რომ ხა ვიღაცას პეტრე პავლიანიშვილს გამოვიდეს და უპასუხოს. და ამ ბრძოლას მის თავში მე ხშირად ვხედავდი. და ეს ვისწავლე ალბათ ეს არის გაკვეთილი, რომელიც უნდა იცოდეს ყველა მაღალი თანამდებობის პირმა. რომ ერთია შენ ვინახარ და მეორე არის ის ძალიან ის მანტია, რომელსაც შენ ატარებ თანამდებობის სახით. და ეს ორი შეიძლება ძალიან გეფხანებოდეს ხელები, რომ ვიღაცას გაუვარდე, აგინო, მაგრამ როდესაც შენ ბევრად მეტ ხალხს წარმოადგენ, როდესაც ხარ რაღაც თანამდებობის პირზე, ეს სცილდება მხოლოდ შენ პიროვნებას. ეს ნახე მე თვალწინ 1000-ჯერ 1000 ბრძოლის დროს. რატო თვლით, აი რატო მოხდა ეს დაპირისპირება? არავის არ ქონდა ამის მოლოდინი. რას აღიქვამთ ამის მიზეზად? ყველაზე მძაფრ მიზეზად. მე მგონია, ესეც არ განმიხილავს არასოდეს, მაგრამ მგონია, რომ ნელ-ნელა პრეზიდენტ მარგველაშვილმა ნელ-ნელა დაინახა თქვათ ის გადახვევა ფასეულობებიდან, რომელიც დაიწყო ქართულმა ოცნებამ. და აღმოჩნდა მისთვის მიუღებელი. აღმოჩნდა მისთვის მიუღებელი, მე ალბათ ჩათვალო, რომ მე პრეზიდენტი ვარ და ამასთან დაკავშირებით რამე უნდა გავაკეთო და ამიტომ და ეს ხო ცხადია, ანუ ქართული ოცნება, რომელიც აირჩია ხალხმა 2012 წელს ცადა დედამიწა იმასთან შედარებით, რაც დღეს გვაქვს. და ეხლა ამ პროცესს როცა ძალიან ახლოს უყურებ, რა თქმა უნდა, ნელ-ნელა გიწევს, რომ პოზიციები დაიკავა. გიხარიათ თუ არა, რომ დღეს საქართველოს ყავს ქალი პრეზიდენტი? იცით რა არის? ეს არის ორლესული მახვილი. და რატო? იმიტომ რომ მასზე, მის წარმატებაზე ძალიან ბევრია დამოკიდებული ქალებისთვის. ეს ვიცით ჩვენ ლიტერატურიდან ეს ნამდვილად ესეა. ანუ როდესაც ქალი მიაღწევს მაღალ თანამდებობას, თუ მას ეს გამოუვა, ჩათვალეთ რომ გამოვიდათ ქართულ ქალებს, თუ მას ეს არ გამოუვა, ჩათვალეთ რომ ამით დაზარალთ, ჩვენ დავმარცხდით, ხო? ამიტომ ეს ერთის მხრივ ძალიან მაგარი რაღაცაა ქალი პრეზიდენტი, მაგრამ აპრიორი მასზე არის ძალიან დიდი ტვირთი რომ გამოუვიდეს ჩვენი გულისთვის. იგივე მინდა ვთქვათ, აი ამ პირადი ცხოვრების კადრებზე სხვათა შორის ხოს მიფიქრია. იმ ადამიანების პოზიცია, ვისაც გამოუქვეყნეს ეს კადრები, ქალების პოზიცია, სუპერ მნიშვნელოვანია იმისთვის, როგორ აღვიქვავთ ჩვენ თავს. დადგებიან ისინი მაგრა და მადლობა ღმერთს, დადგნენ მაგრა, ხო? მაშინ ჩვენ ყველას გძნობთ, რომ ჩვენ გვაქვს, მაგრამ ამ ხალხისგან ვსწავლობთ, ხო, ვისაც ტელევიზორში უყურებთ. ამიტომ სალომე ზურაბიშვილზე ქალების მდგომარეობის მხრივ ძალიან ბევრია დამოკიდებული. ანა, საერთოდ თუ გრჩებათ თავისუფალი დრო და როგორ გსიამოვნებთ ამ დროის გატარება? კი, ვცდილობ რომ ეს შევინარჩუნო. ძირითადად მებაღეობით, მე ვარ ნორჩი ბოტანიკოსი. და ასე იგი ვინმემ რომ გადაწყვიტოს რომ ნახოს ჩემ ტელეფონში რა ხდება, ეს ძირითადად იქნება ვიდეოები, როგორ უნდა გავსხლათ რაღაც სცენარი, გადავრგოთ. და ძალიან ამით ვარ დაკავებული ძირითადად, როდესაც ვისვენებ. ანუ არც საქმეზე მინდა ფიქრი, არც რაღაც დაგეგმა არ მინდა არაფრის.
პატარა ბაღი მაქვს მე თვითონ, მე ქოთნებსთანაც ძალიან მიყვარს და დღესაც ვიყავი, რაღაც ენერგემეურნეობა ვნახე თეთრიწყაროს რაიონში, ვიყავი დავათვალიერე, იმიტომ რომ ეს არის ჩემთვის ამით ეს არის დასვენების საშუალებას ალბათ ნაწილობრივ. ექსტრავერტი ადამიანი ხართ, როგორ ხედავთ თქვენ თავს? თუ უფრო ინტრავერტი ხართ მაინც? უფრო ექსტრავერტი, მაგრამ ჩემი დროც ძალიან მნიშვნელოვანია. ნუ ბალანსი ჭირდებათ იმისთვის, რომ კარგად იქცნოთ. კი, იმიტომ რომ კარგი ექსტრავერტი ვიყო. ეს დროც მჭირდება, რომ მე კაი ექსტრავერტი ვიყო. ანა, რა თვისება შეცვლიდეთ თქვენ თავში? თავარს ალბათ მე მაქვს, ხო, ესა ძალიან მნიშვნელოვანი. მე მაქვს რა ძაღლია ეს? სტაფორშერი. სტაფორშერის ხასიათი. ანუ რაღაცას თუ ხელს მოვკიდებ, ну ჩათვალეთ რომ ყველაფერი უნდა დაინგრეს, გადაეწყოს, რომ მე იმას თავი გავანებო. ხო, საქმეში ეს ძირითადად კარგია, მაგრამ თავისი ფასიც აქვს ხოლმე ხშირად. რა თქმა უნდა. პოლიტიკაშიც და თქვათ იმ ტიპის სამსახურში, სადაც მე ვარ ეხლა, ხშირად საჭიროა, შეიძლება იყოს საჭირო, რომ უკან დავიხიოთ. სტრატეგიული უკან დახევა. არ მგონია რომ გახასიათებდეთ ზოგადად უკან დახევა. ხო და ეგ არის ჩემი მარტი მახასიათებელი, რომელიც შეიძლება იყოს სისუსტე. ანუ პირადი ცხოვრებისთვის თუ გრჩებათ დრო, სიყვარულისთვის, მეგობრებისთვის, რამდენ მნიშვნელოვანია ეს თქვენი ქალური ბედნიერებისთვის? ძალიან მნიშვნელოვანია მეგობრებისთვის დროს ყოფ. წარმოედგინეთ, რომ ეს არის დრო, როდესაც არ ვლაპარაკობ სასამართლოზე, ჩინჩალადე მურუზიძე არ ვლაპარაკობ, მაგრამ ვიყავი მეგობრებთან ერთად კაფეში და ვიღაცამ გამომიგზავნა ჩინჩალაძის წრემლები კოქტეილი. რამე სხვა რამე მაინც გამოიგზავნა ჩინჩალაძის წრემლები და ჩემი სამსახური გამახსენდა. ანუ რა ვიცი, ვცდილობ რომ იყოს. თუ გიყვარდებათ ხშირად? იშვიათად. და რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს ადამიანი? წარმომიდგენია, რომ ესე მარტივი არ არის, რომ თქვენ თავი შეგაყვაროთ ადამიანმა. არა, მივედი იმ ასაკში, რომ არავითარ კრიტერიუმებზე არ ვფიქრობ. არა, კრიტერიუმები რომ ჩამოვწერო, არა, ისე წყნარად უყურებ ცხოვრებას და ვიღებ იმას, რაც მოაქვს. ზოგადად თუ გახასიათებთ მომავლის დაგეგმა? ხედვები მაქვს. ძალიან მაგარი გამოთქმა არის ეიზენჰაუერის, ანუ გერმანიის გენერალი იყო თან და თან ესეთი ლიდერი, რომ გეგმა არაფერია, დაგეგმა ყველაფერია. ანუ დაგეგმის პროცესი რაღაცა მიზნისთვის არის მნიშვნელოვანი. გეგმა შეიძლება შეცვალო. ხო და ამ ხრივ, რა ვიცი, რაღაცა ხედვა მაქვს. და როგორია დღეს თქვენი სამომავლო გეგმები? სამომავლო გეგმები არის მრავალფეროვანი. შემოქმედებითიც ამ ტექსტსაც წერ გამოსვლებიც მაქვს. მაგრამ რაც მთავარია, მინდა სერიოზული რაღაცების გაკეთება. ჯერ სამართლიანობის მხრივ, მე ვნახოთ. აი რა არის ის, რაც უნდა მიაღწიოთ იმისთვის, რომ იფიქროთ, რომ შრომას დაგიფასდათ და ეს ყველაფერი შედგა, რაზეც გიოცნებიათ და რა მიზნებიც გქონიათ. მართალი გითხრა, მე ძალიან მინდა, რომ ისეთი რაღაც გავაკეთო, რომ ბევრი წლები რო გავა, 40 წელი რო გავა და პენსიაზე რო გავალ, რომელიც იმედი რომ კაი პენსია იქნება მაგ დროისთვის, აი ისეთი რაღაც გავაკეთო, რომ კაი პენსია მქონდეს მე და ყველას. რომ დავბერდებით მაშინ. თქვენზე გახდეს დამოკიდებული რაღაც ეტაპზე, როგორი პენსია გვექნება? ანუ პოლიტიკაში თუ ხედავთ თქვენ თავს მომავალში? მინდა, მე მადარდებს ეს საკითხები. ანუ სად ვიქნები ამის და მიუხედავად, ყოველთვის დამაინტერესებს, მადარდებს და შემაწუხებს მათხოვარი ბავშვი რო იქნება ქუჩაში და ვერ მოვისვენებს, სანამ რამეს არ გავაკეთებ, რომ იქნებ ეს არ მოხდეს. მე გელოდებით პოლიტიკაში და გამიხარდები. ნახოთ. და მითხარით, მაინც ოცნების სიბერე როგორია თქვენთვის? ოცნების სიბერე არის მშვიდი, წყნარი, ბევრი ხალხით, ბევრი მიდიმოდით და ბევრი ბავშვებით და რაც შეიძლება ნაკლები ცუდი ამბებით ტელევიზორს რო ჩართო. მინდა ყველა თქვენი სურვილი აგისრულდა, წარმატება გისურვოთ კარიერაში და პირად ცხოვრებაში და გითხრათ დიდი მადლობა რომ იყავით ჩემი გადაცემის სტუმარი. უღრმესი That's what you're coming for, but